ირაკლი ნონიაშვილი და პულსი. მთელი სიმღერის მე საერთოდ ამ პროექტის განმავლობაში გულშემატკივრებ პულს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ჯგუფი და ამ შემთხვევაში მე რაღაცა ახალი ირაკლი დავინახე სოლისზე გავაკეთებ ამ შემთხვევაში აქცენტს, იმიტომ რომ ცოტა თავშეკავებული იყო, ისეთი თავქარიანი არ იყო როგორც წინა ტურებში და რაღაც კიდე სიახლე დამანახე და ძალიან მაგარი ხარ ამისათვის. საინტერესოა, რა თქმა უნდა. დიდი მადლობა ანრი. მენტორს უსმენთ, თამთან. ჩემი პულსი. ხო, ირაკლი თავშეკავებული იყო, ცოტა მომეჩვენა, ვაი მე ზედმეტად ხო არ არის თავშეკავებული თქო, მაგრამ ამ სიმღერას მეტი არაფერი არ უნდა და არა, მეტი არაფერი. ძალიან კარგები იღავით, უღრმესი მადლობა, მარტო ერთ სიტყვი, პულსი უნდა დარჩეს, იმიტომ რომ მე ვთვლი რომ ძალიან მაგარი სიურპრიზი გვაქვს შემდეგი ლაივისთვის, უკვე ვიცი რაც მოხდება და აუცილებლად დაურეკეთ ამ ძალიან ძალიან მაგარ ბიჭებს რომ გადავიდნენ შენ შემდეგ ტურზე. მერკური სტილი აქვს, რაღაცნაირი მერკური. იცი რა არის, როკსტარია ყველაფრით. ანუ ამას და რომ დააკავო და ის რაც უნდა ჩაუტარო რომ ირაკლი იქნება და რაღაცა, ნუ ესეთია სცენაზე გამოდის ეს დამიჯერე ძალიან თავმდაბალი და ძალიან სხვანაირია სცენის იქით, მაგრამ არტისტია რომ გამოდის სცენაზე
დღეს უკვე ესეთი იყო, იმიტომ რომ სიმღერას ეს ჭირდებოდა და ესე მოიქცა როგორ ჭირდებოდა სიმღერა. მიუხედავად ყველაფრისა, მე ჩემს ბავშვს ირაკლის არ გავატანდი. რატო გაიჭხირე ხა მარგველა? ნიკა მარგველაშვილი ქვია და არის გიორგი მარგველაშვილის შვილი. მადლობა ჟიურის წევრებს და მე კი შეახსენებ. იმისათვის რომ ეს ძალიან ძალიან მაგარი ბიჭები დარჩნენ პროექტში, აუცილებლად აიღეთ თქვენი მობილური ტელეფონები და დაურეკეთ ნომერზე მათ 093-300-309. და გახსოვდეთ რომ ჯერ თავი თქვენი არჩევანია და გავასილოთ სცენიდან. ირაკლი ნონიაშვილი და პულსი. როგორ ამბობთ? ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენს აქს გამოიწერს, ამის წინა დააჭიროთ ამ ღილაკს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ.